მხარდაჭერის მონაწილე, მაგდალინ ქათამაძემ და შემოგვერთა შეგახსენებთ ამ პროექტს. საზოგადოებრივი მოწყობის აჭარის ტელევიზია ახორციელებს თავისუფალ ჟურნალისტთა სახლთან ერთად. მაგდალინი ისაუბრებს აჭარის მუნიციპალიტეტში განთავსებული უკანონო ნაგავსაყრელების შესახებ. რომელიც მე მგონი ასევე შეიძლება იყოს სამოქალაქო აქტივისტებისთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სოფლის მოსახლეობაც, როგორც ვიცით, აპროტესტებს ამ ყველაფერს, მათ დიდი ხნის განმავლობაში პირდებიან, რომ ეს პრობლემა მოგვერდება, თუმცა ნახოთ მაგდალინა რა გაარკვია. უამრავ პრობლემას უქმნის ეგრე მაცხოვრებელს და მაგდალინთან. მოგესალმებით და მიესალმები გადაცემა ჰეშტეგის მაყურებელს. საინტერესოა, რატომ დაინტერესდი ამ თემით? პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩემი სოფელი და მუნიციპალიტეტია, შესაბამისად ძალიან კარგად ვიცი აქ ცხოვრების მოსახლეობის პრობლემები და სწორედ ერთ-ერთი გადაუჭერ პრობლემა რჩებოდა უკანონო ნაგავსაყრელები, რომელიც მოსახლეობას უქმნის დისკომფორტს და გარემოს რა თქმა უნდა აყენებს ზიანს. საინტერესოა, რომელ სოფლებში იყავი, როგორც ვთქვი, მხოლოდ ერთი კონკრეტული სოფლის პრობლემა არ არის ეს. რომელ სოფლებში იყავი და რა დაგხვდა, თქვა, შენი სოფლისგან განსხვავებულ ადგილებში? ვიმყოფებით ჭვანის ხეობაში, ბარათაულში, ჭვანაში, ტაკიძეებში და ხიჭაურში. ხიჭაურში შედარებით კარგი მდგომარეობა დაგხვდა, თუმცა მაინც აღმოაჩინეთ ნაგვისკერები. დანარჩენ სოფლებში კი არასასურველი გარემო დაგხვდა, ვინაიდან ძალიან ბევრი უკანონო ნაგავსაყრელი შეხვდა. მოსახლეობის აზრით აქ არ არის ნაგვის ალტერნატიული ნაგვისტურნები. შესაბამისად იძულებულია რომ საყოფაცხოვრებო ნარჩენები მდინარეში გადაყარონ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ქმნის არასასურველ გარემოს. პრობლემა, როგორც მივხვდით, არის ის, რომ სოფლებში არ არის განთავსებული ნაგვისტურნები, შესაბამისად მოსახლეობას უბრალოდ არ რჩება სხვა გამოსავალი, რომ ესეთი ალტერნატიული ნაგავსაყრელები თავისით არ შექმნას ხელოვნურად. ჩვენ ვისაუბრეთ ასევე შახების ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროს, როგორც მოგვახსენა, ეს პრობლემა დაახლოებით წლის ბოლოს მოგვარდება. რამდენი წელია რა წლის ბოლოს გვარდება? რომელი წლის ბოლოს მაშინ ასე ვიკითხოთ? ამ წლის ბოლოს და ძალიან დიდი თხოვნით ვიმართავ შახების მერიას, რომ ეს პრობლემა ადრე თუ გვიან გადაიჭრა, რადგან არ წავსდგათ რიგი ეკოლოგიური პრობლემების წინაშე. ანუ როგორც ამბობ, ინზურდება მდინარე, ინზურდება გარემო და სავარაუდოდ ეს ყველაფერი საფრთხეს უქმნის უკვე ადამიანების ჯანმრთელობას, ვინც აქ ცხოვრობენ. მაგრამ საინტერესო თემაა. კი, ნამდვილად, მაგდა, შენ გემშვიდობებით, მადლობა ამ თემის მომზადებისთვის. მაგდანი ქათამაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ კი ვნახავთ საკმაოდ ვრცელ სიუჟეტს, რომელიც მოიცავს ყველა ამ სოფელს, ამ სოფლების წარმომადგენლებს და ოფიციალურ პასუხსაც მოვისმენთ პრინციპში. ხომერ გინდა რა მიშამატება? აქვე დავამატებ, რომ ტაკიძეებში, სოფლ ტაკიძეებში არის კულტურული ისტორიული ძეგლი, ოთხთას ციხე. ოთხთას ციხის მიმდებარე ტერიტორია დასუფთავებულია, თუმცა აქეთ სადაც მდინარის ტერიტორია, მიმდებარე ტერიტორია არის დანაგვიანებული, რაც ალბათ დამეთახმებით, რომ ტურისტებისთვის ძალიან ცუდი სანახაობაა. რა თქმა უნდა, მათაც დარწმუნებული ვარ, არ სიამოვნებს ამ. კი, არა მარტო ტურისტებისთვის, არამედ მოსახლეობისთვისაც, ხო, პირველში ჩვენი მოქალაქეები. როგორც მეხვდით, ზოგ სოფლში ნაწილობრივ მოგვარებულია, ზოგში საერთოდ არა. ნახოთ სიუჟეტი მაგდალინის მომშვიდობებით. დავით ქათამაძე 20 წელია რაც ხიჭაურში ცხოვრობს. ის იხსენებს, რომ წლების განმავლობაში ამ სოფელში და ასევე მის მიმდებარე ტერიტორიაზე ნაგავსაყრელთან დაკავშირებული პრობლემები მოუგვარებელი რჩებოდა. შემოსასვლელში არის ხეობა, სადაც ეყრებოდა ნაგავი სისტემატიურად. და იქ სულანტი სანიტარია იყო და ძაღლების კერა. ახლა ყველაფერი ნორმალურადაა, ზოგიერთ თქვენს ხედავთ, რომ არავითარი ანტისანიტარი ჩვენთან არ არის. მაგრამ ის არის პრობლემა, რომ გარეთ, ამ დასახლების გარეთ, აი მაგალითად ავიღოთ ჭვანის ხეობისკენ მიმავალი გზა. 4 ადგილას არის ნაგავსაყრელი, სადაც მოსახლეობა ყველა სახის ნაგავს იყრის. კეთი თავდგერიძე ფიქრობს, რომ ხიჭაურში ნაგვისტურნების რაოდენობა საკმარისია, თუმცა ის სხვა პრობლემებზე საუბრობს. დეზინფექცია, ასე რომ ვთქვათ, არ ხდება მათი გამორეცხვა, რაც უსიამოვნო სუნს ქმნის თან ნაგვისტურნები განთავსებულია ისეთ ადგილას, სადაც ძირითადი, ასე რომ ვთქვათ, მოსახლეობის ნაკადი გადაადგილდება და შემაწუხებელია. მხოლოდ ამ ლოკაციაზე აქ განთავსებული და უფრო სოფლის მოსახლეობას, მაგალითად, ახლო 5-10 წუთის საშორებით სოფლები, რომელიცა უჭირთ ნაგვის გატანა და ძირითადად უკანონო ნაგავსაყრელებს ქმნიან. არალეგალური ნაგავსაყრელები მთიანი აჭარის სოფლებისთვის მნიშვნელოვან ეკოლოგიურ პრობლემას წარმოადგენს. შუახევის რაიონის სოფელი ტაკიძეები ერთ-ერთია, სადაც მდინარის მიმდებარე არალეგალური ნაგავსაყრელია. გვესაჭიროება ნაგვისტურნები, იმიტომ რომ სოფელი ნაგავსაყრელად იქცა უკვე. იყო ლაპარაკი ბევრჯერ, რომ
ჭირდებოდა, მაგრამ რა ვიცი, ალბათ ვერ გაითვალისწინეს, არ გაითვალისწინეს. ყველა წამ წუთში რაც რაფერც ქვევით სუფთავდება ცენტრალურ ადგილებში, ისე უნდა გასუფთავდეს აქაც ეს დაგვისურნე. ამ შემთხვევაში უნდა დაიდგას თო თვეში ერთხელ რომ წაიღოთ, ამაზე ვარეს მდგომარეობა იქნება მე. დიდი მართალი სოფლის ხალხიც არ ვართ ამ თემაზე. უნდა დაუწვათ ეს მაგრა. ამ დაძვას ამ წვალობას ხომ უნდა იყოს არის საშუალებები ომენ დაგვიდგან სანაგვე. აქ დაგვიდგან სანაგვე ურნები. რომ ბინდურდება მდინარე, ეს პატარა მდინარე გვაქვს, მაგრამ ცოტა მოსახლეები ვინც ახლოს ცხოვრობთ, ესენი სარგებლობთ ამას. საჭიროა რომ ნაგვისურნები გქონდეს და სისუფთავეს იქნება და ლამაზი შესახედავიც იქნება სოფელი. ნაგვისურნების დადგმით პრობლემა არ მოგვარდება, თუ ნაგვის შემკრები მანქანა ხშირად არივლის. აზრს ჭვანის მოსახლეობაც იზიარებს. თუ 2-3 ურნა როგორც დაგან ვახსენე დაიდგმება, აი სკოლასთან, ბაგამახთან ერთი საკმარისი იქნება, მე მაღაზიასთან და სამლოცველოსთან თუნდაც და კვირაში ერთხელ მოხდება მის გატანა, სასწაულის საკმარისი იქნება და მადლობელი ვიქნები ჩვენ. აგერ ახიდან დაგავს რომ ყრიან, აი ამ სათიბის არხში გადის ეს ნაგავი. დაგავი გადის, იქ წყალს ვერ ძალებს კაცი ვერავით ამ შემთხვევაში, როცა მუშაობ და დაიღლები წყალი ხო გვიდა. ვერ ძალებს ამის გამო, იმის გამო რომ იქ ნაგავია გადაყრილი. ამ პრობლემის გადაჭრის პირველ რიგში ის არის, რომ ნაგავს აყრილები, ან დიდი ურნები, ნაგვის ურნები აუცილებლად უნდა დაიდგას ელემენტარულად ცენტრში მაინც და შემდეგ უნდა მოხდეს ამის დიდი სატვირთო მანქანებით გადაზიდვა. მქონდა რამოდენიმე პროექტი ამ თემასთან დაკავშირებით და თუმცა რაიონის მიერ მაინც არ ხდება დაფინანსება, ნერისთვის არ მიგვიმართავს, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც დღესდღეობით არსებობს, აი მათთვის მიგვიმართავს ხშირ შემთხვევაში. არასასიამოვნო სუნი და ნარჩენების წვის შედეგად გამოყოფილი გამონაბოლქვი არალეგალური ნაგავსაყრელების თანდევია. ეს პრობლემა მოსახლეობას სოფელ ჭალაშიც აწუხებს. სკოლის ეზოთ თუ გინდ სკოლაშიც არ გვაქვს ნაგავსაყრელი ურნები, რომელიც აუცილებლად მოთხოვნადია და აუცილებლად საჭირო არის, რომ აი სიბინძურე, ის ანტისანიტარია არ დაგროვდეს და ამან არ შეუშალოს ხელი ჯანსაღ ცხოვრების წესს. მუნიციპალიტეტში ამჟამად ვიცით, რომ გაიხსნა სპეციალური სამსახური, სანაგვე ურნები დაიდგამენ უკან, მანქანების ახურება ხდება განტვირთვა ამ ნაგვისა და ჯერჯერობით სოფელში მსგავსი რამ არ შეინიშნება. და მსგავსი რამ უნდა გაკეთდეს, რადგან სოფელი ისე შეზნახის კერაა და დაბინძურება სოფლისა ძალიან ცუდი იქნება. როგორც შუახევის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი დავით დავითაძე ამბობს, მათ აქვთ ინფორმაცია არალეგალური ნაგავსაყრელების შესახებ. ნაგავსაყრელების გაუქმებასთან დაკავშირებით მათ როგორც სოფლის მოსახლეობამ, ასევე ტურისტებმაც მიმართეს. დაწყებულია მუშაობა წელს ვაგზანეთ რეგიონალურ და ინფრასტრუქტურის სამინისტროში, რათა გვიშვამდგულოს მუნიციპალური განვითარების ფონდთან. ის შემდეგ მოხდება ნაგავზიდი მანქანების შესყიდვა. ამ ეტაპზე ვფიქრობთ ორი მანქანის, რომელიც მოიმსახურება მუნიციპალიტეტის სოფლების ადმინისტრაციულ ერთეულებს პირველ ეტაპზე, ხოლო შემდეგ კიდევ სოფლებშიც გავალთ ალბათ. პროექტი ბიუჯეტში ჯერ გათვალისწინებული არ გვაქვს, ჯერ ვფიქრობთ, რომ ამ მუნიციპალური განვითარების ფონდიდან თუ გამოვიდა რამე და თუ არ გამოვიდა, შემდეგ ვაპირებთ ბიუჯეტში გათვალისწინებულ. აჭარის ყველა მუნიციპალიტეტისთვის საერთაშორისო ორგანიზაცია სენის მონაწილეობით შემუშავდა 5-წლიანი გეგმა და რეკომენდაციები ნარჩენების მართვის შესახებ. ერთ-ერთი პუნქტი არალეგალური ნაგავსაყრელების გაუქმება იყო. როგორც ეკოლოგიის ექსპერტი კახა გუჩმანიძე ამბობს, ეს ღონისძიება შუახევში არ განხორციელებულა. უნდა მოხდეს უკანონო ნაგავსაყრელების იდენტიფიცირება, შემდგომ ამის დახურვა, რადგან უკანონო ნაგავსაყრელები არის სანიტარული, ესე ვთქვათ, დაავადებათა კერა, რაც უმარამ შემთხვევაში სხვადასხვა დაავადებათა გადამდები დაავადებების მაპროვოცირებელია. ხშირ შემთხვევაში იქ წვდომა აქვს პირუტყვსაც, ზოგადად არ შეიძლება საუბარი რეკრეაციული ზონების და ტურიზმის არსებობაზე, სადაც უამრავი ნაგავსაყრელი იქნება მუნიციპალიტეტში წარმოდგენილი. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ერთადერთი გამოსავალი არის შესაბამისად სწორი გათვლის სტრატეგიის ეტაპობრივი მიყოლა სტრატეგიაზე, ასიგნებების გამოყოფა, ნაგავსაყრელი კონტეინერების დამატება მუნიციპალიტეტებში მიუხედავად თიმისა, რომ არის რთული რელიეფი, ეს არის შესაძლებელი და მოგვარებადი საკითხი და ვფიქრობ ამ კუთხით ღონისძიების გატარება იქნება წინაპირობა იმისა, რომ მოხდეს ნარჩენების მართვის გრადი მართვის განხორციელება ზოგადად მუნიციპალიტეტში. შუახევის სოფლებში არალეგალური ნაგავსაყრელების გაუქმება მას შემდეგ იგეგმება, რაც სოფლებში ურნები განთავსდება და ამ სოფლებს ნაგვის შემკრები მანქანა მოემსახურება.